გვიძია და ასლოგინებს. დილამ შვიდობისა. გოგო ნუ იყურება გაბრაჟებული გოგო. ბრაზიანო. ვის აქ? სლოკინი დაწყებული და არ ჩერდება. დანიელა. უი. ჩვენ უფროს გოგოს ძინავს ჯერჯერობით. მამიკო საქმეებზე გაიქცა და დედიკომ ახლა დანიელას უნდა მიხედოს, ვიდრე ეველინას ძინავს უცებ, ხო? ქალბატონმა დანიელა მიირთვა და ახლა წავიდა დედიკო რომ მოწესრიგდეს და იქნებ მოასწრო შვისოლადების გაკეთება ეველინასთვის. აი მეც აქა ვარ, მოგესალმებით. ჩემ გოგოებს ჯერ კიდევ ისას ძინავთ და მე მოვასწარე აბაზანის დალაგება, ცოტა თავის მოწესრიგება და მოკლედ რას მოვესწარე, ყველაფერს ვაკეთებ ესე უცებ-უცებ ჩქარა-ჩქარა, რომ დრო სწორად გქონდეს გადანაწილებული ზურა. გზაში არის ხა მოდი სახლში და უცებ მინდა გავაკეთო შვრის ოლადები ევესთვის, რომ გაიხვიძებს რძესთან ერთად, რომ გქონდეს რაღაც სასუსნაო მისაყოლებელი, რა ძალიან უყვარს, განსაკუთრებით თუ უმატებ ქიშმიშს ან ვაშლს, ბანანს და ესეთი გემრიელი რო გამოდის. ნამცეცა იქეთ არის თავის სამფლობელოში, ეველინა აქეთ თავის სამფლობელოში და ესე გოგოები არაწუხებენ ერთმანეთს. მიუხედავად იმისა, რომ ღამე არ ამაქვს ნაძინები, რა ვიცი, გადაბმულად ნახევარი საათი მაინც, ესეც შემართებითა ვარ, არაუშავს. ჩვენ ამას შევძლებთ, ძილს დავარეგულირებთ, მივეჩვევით ახალგანრიგს, სხვა გზა არ გვაქვს, ვეწყობით ბავშვის განრიგს. Ну, რა ვქნათ ახლა. ეველინას პატარაობა იყო სულ სხვანაირი, რადიკალურად განსხვავებული, რადგან ეველინა იყო ხელოვნურ კვებაზე. ეხა დანიელას ეს კვების პერიოდი, ესე ვთქვათ, ლაქტაციის პერიოდი არის განსხვავებული რადიკალურად და ცოტა რაღაცა კიც მეოცნაურება კიც მიჭირს, მაგრამ ბავშვისთვის ესეა საჭირო. ზურა გადმოხედავს ხოლმე ესე და გადააქნევს თავს, რომ შევდივარ შემდგომარეობაში და რით გიშველო, მაგრამ არა უშავს, თავი ბავშვი იყოს კარგად. წავედი ახლა გავაკეთე ოლადები, მოვასწრი, იქნებ ეს მოვასწრი. რა მაქვს ახლა აქ? ერთი ჭიქა შვრია, ერთი ცალი კვეცხი, ერთი ცალი ბანანი, რომელიც ესე პიურეთ გადავაქციე, თვალის ზომით დავუმატე ქიშმიში და ერთი ჩაის კოვზი ტაჰინი დავუმატე. Ну, ეს სურვილი სამებ რა არის აუცილებელი, ზოგი უმატებს ასევე თაფლსაც, მაგრამ რადგან ბანანი აქვს საკმაოდ ისეთ სიტკბოს ადლებს და ამ ყველაფერს ახლა ავურებ ერთმანეთში და გამოვაცხობ უცხიმო ტაფაზე და ეველინას ძალიან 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 უყვარს ეს ყველაფერი, განსაკუთრებით ქიშმიში რომ აქვს, მაგიტო ახლა მაგას მგონი მიხვედრა მაგისი არ არის რთული. დავდე ტაფაზე და ეგრევე დასჭექა ქალბატონმა იქედან და თუ იცით მოვასწრებ ამის დაწვამდე მობრუნებას. არ ვიცი მეტი არ და აი ესეთია ეველიკონას შვრის ოლადები ქიშმიშით მოვა ეხა და განადგურებს. ერთი სამი ცალი კიდე არის ტაფაზე შესაწოვაც. ევე და ზურა წავიდნენ მარიბებოსთან გაისეინეს. მე და დანიელა სახში ვართ. ვიდრე ძინავს პატარას, ვცდილობ რომ მოასწრო საერთხი დავახარის, ხო? და რაღაცები სველია, ისე უნდა გავიტანო უკან, ზურას ჩამოუხსნია და ეტყობა სიჩქარეში ვერ ნახა კარგად, ფშალი იყო თუ სველი და დამირეკა ეხა ზურა მის გიჟივით დარბის ბებოსთან წინ დაუკან და ვფიქრობ საჭმელი რა გავაკეთო. არ ვიცი რა გავაკეთო. ყოველ დღეს და იგივე, საჭმელი გავაკეთოთ. ვაი და საჭმელი გავაკეთოთ. აა, როგორ გჭირდებოდეს ჭამა, კარგი იქნება. მ? ნას ეტყვი თქვენ, თქვენი როგორ მაგაპოწული. ჩემი ვარცხნილობა ყოველდღიური, მე მგონი ეს იქნება ეხა უკვე, ხო? ხოდე, იმიტომ რომ თმები როდესაც გაშლი მაქვს, ვერ ვიხერხებ. არ გძნობ თავს კომფორტულად. ვიღაცა გაღვიძებას აპირებს, მე მგონი. თუ გაიღვიძებს ახლა თან გამოუცვლი. ვაბანავებ და მე და შეჭამს ალბათ ჩვენი კოკო და დედიკოსაც რაღაცა უნდა რო წაისუსნაოს, მაგრამ რა მინდა არ ვიცი. მართალია ახალი ოჯახის წევრი ყავს სახლში და ახალი გამოსულები ვართ სამშობიაროდან, მაგრამ
შიმშილის ქურცნობა არ გავქრობია არცერთ და ამიტომ დღეს ვაკეთებ ბოლონეზე სოუს მაკარონთან ერთად. აი, ესეთ მაკარონთან ერთად ძალიან მომწონს ხათაშორის ეს მისკოს ეს სახეობა, ეს კონკრეტული ძალიან გემრიელი გამოდის. ვინც ახართ საბერძნეთში დააგემოვნებთ, მართლა არ იბნანებთ. მე მაგალითად ვანსხვავებ ეს. ზოგისთვის შეიძლება ერთ და იგივე გემოქონდეს ყველა მაკანოს, მაგრამ ჩემთვის რატომღაც ესე განსაკუთრებულად ვიცი ამოჩემება ამა თუ იმ მაკარონის. კიდე არის ბარილას მაკარონი, მაფალდინი, რომელზეც გიჟდები და სამწუხაროდ ჩვენს მარკეტში არ არის ხშირად. და მოკლედ დღეს გვექნება ბოლონეზეს соуси макаронთან ერთად და რატო არ არის ჩემი საჭმელი კვასკვასა წითელი ხოლმე ძალიან ბევრი მეკითხება არ ვიყენებ ტომატის პასტას არანაირ კონსერვს და არანაირ პასტას აკეთებ ცოცხალი პამიდორით აი ჩვენთან ესეთები ხდება მიუხედავად იმისა რომ პატარა ნამცეცა ყო სახში ვაცხობთ ხაჭაპურს იმერული ყველი გქონდა ზურამ გახეხა აური აქ მთელი ამბები მოიჯადოქრა და მე უკვე ცომი მოვზილე და ახლა გავაკეთოთ იმერული ხაჭაპურები ესეც ჩვენი ხაჭაპური გამოცხა ეს პირველი არის ერთი ღუმელშია უკვე დანარჩენი სამი იცდის და ზურამ თხოვა არანაირი ცხიმი არ წაუსაო ესე იყოსო და მეც ახლა არანაირ ცხიმს არ წავუსმე მიერთმევს ესე ზურა ბატონი დაუჭრიე ხა და მივუტან იქეთ არის მის გოგუებთან აი ჩვენი ხაჭაპურებიც ეს სხვადასხვა ფერი იმიტომ გამოგვივიდა რა დროის ფაქტორია, მეგობრებო, ხაჭაპურს რო შეაცხოთ თავის დროზე და გამოიღოთ ღუმელიდან და არ დატოვა და ქვემოთ ცოტა დაგვავიწყდასავით, რადგან პატარა იყო მისახედი. მე ზურას დავაბარე ეს ერთი გამოიღე ღუმელიდან თქო და ნამეტანი თეთრი გამოიღო და რა მნიშვნელობა აქვს თავარია გემრიელი იყოს ეხა დავჭრი რომ გავჭერეთ უფრო სწორად პირველი ზურამ და ეველინა მიირთვა და ძალიან მოეწონა და ეხა გავჭრი ამ ერთსალს წყალი ცხელია ჩაის მივირთმევ და ეველი კუნავ ოხ გაიღვიძა ეველი კუნავ და ესე მშვიდად ზის თამაშობს თავისთვის მიცდის როდის დაამთავრებს ჭამას დანიელა რომ მე ეველინას გამოუცვალო პიჟამოები და ჩავიცოთ ლამაზად ხოდე შემოგელე დედა რაღაც ტკბილი მომიდა არანორმალურად და ზურა საქმეზე იყო გასული და ვუთხარ მეთქი როცა მობრუნდები მეთქი თუ შეძლებ რაიმე ტკბილი გამოაყოლე თქო და ესე გაგვანებივრა ჩემი უსაყვარლესი ლიმონის ტარტი წავიღო ასევე ტირამისუ და კიდე იყო აი ესეთში ზუსტად ალუბლის ჩიზკეიკი მაგრამ ვიდრე მე პატრას ვაჭმედი ელინამ განადგურა შეჭამა და ეს ლიმონის ტარტი რაღაც სასწაული გამოვიდა ლიმონის კურდით არის გემრიელესია მართლა არ მეგონა ესეთი გემრიელი თუ იქნებოდა აქვე ჩვენს საკონდიტროში შეიძინა ახლოში და ესე გვანებივრებს მოკლედ გოგოებს რა ჯერ სად ვართ გოგოები მე მგონი ასე თუ გააგრძელა დავსუქდებით ვიხერთე დრო ვიდრე პატარას ძინავს სურარი ეველინასთან ერთად და მინდა გაჩვენოთ ახლა აი აქ მაქვს ამოდენმე 5 თუ რა მაჩუკეს სამშობიაროში სამშობიაროს ვლოგი რომ და და იქ ნახეთ რომ ეს ხუთები იყო და მოდი ნახეთ ახლა ერთად უცებ იმედია ჩემი გოგო მაცლის თუ რადა სამხუთებში ამ ერთ ხუთში დევს ესეთი პამპერსის შეფუთვა პრემიუმ ქიერი 30 ცალიანი საჩუქრად და ასევე დევს ესეთი კუპონები მოქმედებს სუპერმარკეტებში
და სხვადასხვა ფასდაკლება, სამი კუპონი გაქვს, 3-3 ევროიანი და 4 ევრო ნახევრიანი. ესეც ასე. ერთი ყუთი ნახეთ. ახლა ნახოთ ეს მეორე ყუთი. ეს არის ფრეზიდერმის პროდუქცია, საკმაოდ კარგი პროდუქცია ფრეზიდერმს. და აქ არის ესეთი ბროშურები თვითონ ფრეზიდერმის და ჩამოთვლილი არის თუ რა პროდუქცია აქვს, რა რისთვის გამოიყენება. ამ ყუთში არის მოთავსებული ესეთი ტანის ლოსიონი, იგივე რძესრო უძახია, მალაჩკო ერთი სიტყვით. დაბანის შემდეგ წასასმელი, ესეთი დუშგელი ბავშვების და ეს არის შამპუნი. ასევე შიგნით არის მოსავსებული დაკუნებისთვის დამწრობის კრემი და ბავშვების ტანსაცმლის სარეცხი სითხე. აი ესეთი. ფრეზიდერმის. სხვათშორის არ იყიდება ეს პროდუქცია სუპერმარკეტში, იყიდება მხოლოდ და მხოლოდ აფთიაქში. საკმაოდ კარგი პროდუქცია მე ეველინასთვის, მხოლოდ და მხოლოდ ფრეზიდერმს ვიყენები, როდესაც დაიბადა. ეხა დანიელას შემთხვევაში ბიოლაინი გადავწყვიტე. ცდი რატომაც არა თქვა და აი ფრეზიდერმიც გვაჩუქეს და შემდეგ ის რომ დამთავრდება, ესენი არის ჩვეულებრივი დიდი, რასაც ყიდულობ აფთიაქში, დიდი შეფუთვები, ანუ არ არის ტესტერები რო არის, პატარა შეფუთვები ისეთი. ესენი ჩავდოთ თავთავის ადგილზე. ესე დავახუროთ. და ეხა გავხსნათ დიდი ყუთი. ესეც საკმაოდ მძიმეა, ზურა როგორი მძიმე ყოფილა ეს ყუთი. ის სამშობიაროში რო გაჩუქეს, ვაიმე. ხო, ის ეველინაზე სხვანაირი რაღაცები იყო. ამოყრილია უკვე აქ ზურამ და ეველინამ მოინახულა საქაურებო. აი ეს არის დეტოლის სარეცხის მანქანის სარეცხის სითხე. ესე ქთვეში ერთხელ ცარიელ სარეცხის მანქანაში ასხამ აი ამ სითხეს და რთავ 60 გრადუსზე და მთლიანი სისტემა იწმინდება. მე ვყიდულობ ხოლმე ან დეტოლს ან ვენიშს. ეხა ბამბოლოს როდესაც შევიძინე, მქონდა ნაყიდი ვენიში ორი ცალი, ესე ერთს ერთი მოყვა საჩუქრად და დარჩენილი მაქვს და თვაში ერთხელ ხო. აი ხა ადრე ტელევიზიაში რეკლამებს რა უკვე. არც ერთი არ მა. იგი და ultime chover და მოყვება გასახეხი. ხო მაგრამ მე ხო რეკლამას არ ვიქ. კონტეინერ. გადიკეთ. ultime chover. დეტოლის არეცხის მანქანის არეცხის სიტყვე. ნუ ხო. ესეთი კარგი საშუალება. სხვა შეიძლება ძალიან კარგი საშუალება ზურა. ნუ იცინე შენ ძალიან კარგი საშუალება მართლა. არ არის ეს სასაცილო თემა. სარეცხის მანქანასაც ჭირდება თავი დეზინფექცია, სისტემის გაწმინდა და მთელი ამბები და ამას საკმაოდ კარგად ვიყენებ ერთი სიტყვით ან დეტოლს ან ვენ. ესეც ფარმაცევტი. ეს პროდუქციაც იყიდება აფთიაქში მხოლოდ და აბა ნახოთ ფარმაცევტის რა ჩაგვიდა. სხვა შეიძლება ეველინასთვის ტანის და თავის დასაბანად ვიყენებ ფარმაცევტის ტანის და თავის გელი არის ორი ერთში რა ერთი სიტყვით. აქ არის ტანის კრემი დაბანის შემდეგ წასასმელი და ესეც ტანის გელი, დუშგელი. ძალიან კარგი. და ა კიდე არის შეგვიძლია. უეს კიდე რა არის? არც ვიცოდი თუ ქონდა ეს პროდუქცია, აღმოჩნდა რომ აქვთ ასევე სველი სალფეტკები ჩვილისთვის, თვალის გასაწმენდი სველი სალფეტკები. არც ვიცოდი. არც დაინტერესებული ვარ სიტყვაზე ვთქვა, მსგავსი რაღაცით თუ იყიდება ცალკე, აი ესეთი თქო, მაგრამ მაინც. ეს რა არის? ეს არის რაღაც ჟურნალი სხვადასხვა სხვადასხვა ინფორმაციით.
მაი მაგალითად წერია 10 ძირითადი კანონი ბავშვის საძინებლისთვის, ანუ რა უნდა გავითვალისწინოთ. კიდე რა არის? როგორ დავეხმაროთ ბავშვს რომ საუბარი დაიწყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საინტერესოა გადავავლებ შემდეგ თვალს პლანეტი. პლანეტს აქ ასევე ძალიან კარგი საცხსაშუალებები, ჭურჭლის, ტანსაცმლის, ზედაპირების და მთელი ამბები. ერთადად ჭურჭლის სადაც ვყიდულობ ხოლმე. ესე ცუდოკრემს ბროშურა. ასე ეს რა არის? ო ფიშერ პრაისის პროდუქცია. უბრალოდ ფიშერ პრაისის პროდუქციაზე გვაქვს ფასდაკლების რამოდენიმე. ვაუ, ზურა! მანქანაზე მისაკრავი გვაქვს. ხო, სტიკერი. კი, და ის ახატია. ზღარბი. Fisher Price ის არის, ზღარბი ის რო არის, ზარმაცა რო არის და კიდე თახვია მე მგონი. ძალიან კარგი, ისეთი კარგი მისაკრავი ქონდა მანქანაზე რო ბავშვის ის ავტომობილში და ზურაბს სადღაც დამიკარგა. ასევე ფასდაკლების კუპონები გვაქვს სხვადასხვა Fisher Price-ის პროდუქციას. მოიცადეთ ერთი ნახოთ, ვერ გავხსენი. აი აქ არის Fisher Price-ის სხვადასხვა პროდუქცია და სხვადასხვა თანხიანი ფასდაკლებები გვაქვს. აა ესა? ხო, ეგ არის. მიაწერე მე მანქანას. ნახე ზურა. მომეხმარე თორე უღანდა. შეხედე. 10 ევრო ფასდაკლება, 10 ევრო ფასდაკლება, 10 ევრო ფასდაკლება. 5 ევრო, 10 ევრო. კუპონები? კუტი. კუტი. კუტი 5 ევროა. ხა კუპონებია. 2 ევრო. ესეთი წიგნი დაგჭირდება სხვათაშორის ნაჭრის წიგნი ეველინას და დრო დაკარგეთ გახსოვს ნაჭრის წიგნი იქეში. რაბანო. ეს არის. ხა. 3 წელი გავიდა და მაინც გვახსოვს, იმიტომ რომ ძალიან საყვარელი წიგნი იყო ნაჭრის ზოოპარკთან დაკავშირებით და ძალიან კარგად ერთობოდა ეველინა. და მივამაგრეთ ურიკაზე, იკეაში რომ ვიყავით და დაგვრჩა ურიკაზე და რომ გამახსენდა პარკინგზე რომ ჩავედი, ავედი ზემოთ და საღადა არა მოხსნეს. და აქ არის ესე იგი ჟურნალი ერთი სიტყვით Fisher Price-ის პროდუქცია. ესეც ესე. კიდე რა გვაქვს აქ? ნუკი, ნაკი, რას ეძახი? ანუ ზოგი ისე ეძახი, ზოგი ისე ეძახი. ჟურნალი თავის სხვადასხვა პროდუქციით, თან ფასები არის მოცემული. აჰა. ესეც მამი, მამის ფირმა. აქ არის ანტიკოლიკური ფოთლი, ბავშვი, სად? აბა თუ გავხსნი. დავწერი. რომელსაც მოყვება ასევე სოსკა. ესეთი სოსკა. ესეთი ბოთლი. ეს ცოტა უცნაური ბოთლია. ამას აქ ქვემოთ ძირიძვრება ესე და სტერილიზაცია უკეთდება, ანუ ძირი ხო ძრება? თავი აქედან ძრება. ცოტა უცნაური ბოთლია. ცოტშორს ეველინაზე დიდად ვერ გამოვიყენე. ესეთი მოყვება სოსკა, საჩუქრად. საწოვარა. მატყუარა. ნუ რაც არის, ერთი სიტყვით. ესეც ესე. ეს გადავდოთ. აჰა, კიდევ ერთი ბოთლი. და ესევე, ვაი, მე რა საყვარელია. ხატავ დედა? შე რა მაგარი გოგო ხარ. სოსკა ხო დედა, ეს გავრეცხოთ სოსკა, აბა ნახოთ თუ შენადგინდა დედა სოსკა, შენ ხო დიდი გოგო ხარ. ესეც ესეთი ზღარბი სოსკა, ერთი ცალი. და ასევე ტესტერი ბავშვების ჭურჭლის სარეცხი ტესტერი. ჩავდოთ ეს ესე. და ესეც ბოთლი.
აი, ესეთი. მოდი გავხსნათ. აბა, გავხსნათ. როგორი ბოთლია. აი, ესეთი. შეგვიძლია სიხარულე ეს ბოთლი გამოვხარშოთ და დანიშნულებისამებრ გამოვიყენოთ. ბოთლი ახალი. საკმაოდ 120 მილილიტრიანია. საკმაოდ კარგი ხარისხის არის ხმელთაშორის. სამშობიაროში ჩიკოს ბოთლებს იყენებენ, როდესაც ბავშვს. ვაუ, ნახე რა გვა. ეს არის 99, ცოტა ნიჭის ესე ნიჭთომა წელიწადდება და არ შემიმჩნიოთ. ეს არის 99.99%-ით მხოლოდ და მხოლოდ წყალს შეიცავს ეს სოლის სალფეტკები, სხვა შორის ბიოლაინის რაც ამაქვს სოლის სალფეტკები მეტ შეძენილი, ისიც მხოლოდ და მხოლოდ წყალს შეიცავს, არანაირი დანამატი არ აქვს. და ნუ მაქვს იმისთვის, რომ თუ რაღაც და სადმე წავალთ, წყალთან წვდომა ყველგან ხო არა გაკადამიათ და როდესაც სახში ვარ, არ გჭირდება ფაქტიურად გამოყენება სველის სალფეტკის. ნუ იმ კატეგორიას არ მივეკუთვნები, რომ ვაიმე რა საჭიროა სველის სალფეტკი და ბავშვს არ ვაკარებ საერთოდ და რაღაცა უბედურება ხდება, როდესაც სველის სალფეტკს ვიყენებთ. არა. იმისთვის არის შექმნილი სველის სალფეტკი, რომ კომფორტი შეიქმნა ადამიანმა, როდესაც სადმე ხარ, შენთვის რთული არ იყოს ბავშვის გამოცვლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ესეც საკმაოდ კარგი დახასიათებები აქვს, აი ესე ვთქვათ, ამ პროდუქციას დაახლოებით, ნუ ცოტა ძვირი კი ღირს ეს კონკრეტული. ერთი პაჭკა ღირს 4.80 თუ არ ვცდები, ერთი შეფუთვა. ნუ ეს ახლა სასაჩუქრია და მაგიტო არის ესეც პატარა, თორე ის ჩაულებრივი ერთი შეფუთვა, ესე ღირს 4 და რაღაც 1.5 5 ღირდა 35 ევრო თუ არ ვცდები, თუ 36 ევრო პენატაში რომ ნახე და მაშინ ვამბობდით რომ ვიყიდოთ ხო და მე აი ისე აღმოჩნდა რომ ბიოლაინის ვიყიდეთ, ისიც ესე ვთქვათ წყალს შეიცავს უმეტესი წილი და არა რაიმე დანამატებს და ამიტომ აღარ ვიყიდეთ. ესეც კერდის საფენები, ესეთ სუდოკრემი, ესეთ მინიატურული, საკმაოდ კარგი გამოსაყენებელია, როდესაც სადმე მიდიხარ, ესე პატარა ჩარტო და არა ის დიდი და ძიმე და უზარმაზარი რო არის. რამდენი რამეა? ფრიზიდერმის კიდევ ერთი ყუთი. სად არის დიდი? ეს დიდი, ეს პატარა. აქ არის ისევ დამწრობის მაზი დაკუნებისთვის. და ისევ სარეცხი სითხე განსაცმისთვის. კიდე რა გვაქვს? კიდე არის. ჯერს ადვართ. კიდე არის. გამოდეგმე. მუსტელას პროდუქცია. აბა ვნახოთ მუსტელასი რა გვაქვს. აბა რა გვაქვს აქ? ოპა. ვერ გავხსენი და ვერ გავხსენი. აჰა. აქ გვაქვს დუშგელი. ასევე გვაქვს ტანის ლოსიონი, დუშგელი, ტანის ლოსიონი არის შეფუთვარი შეცვლილი. ეველინაზე ცოტა სხვანაირი იყო. ეხა სხვანაირია. დუშგელი, ტანის ლოსიონი და დამწრობის კრემი, ტესტერი. ესეთი პატარები რაც მქონდა ტესტერები ეველინაზე, რაც თქვათ ან სამშობიაროში მაჩუქეს ან ისე რამეს მოყვა, როდესაც მივდიოდით სადმე, აი მაშინ ვიყენებდი ჩანთაში ბერდი დადგეს არიკავებ და აი ესეც მამის 20%-იანი ფასდაკლების კუპონი. ეს რა არის? ეს water wipes is ინფაკოლიკი. ინფაკოლიკი გაზებისთვის არის, მე მგონი თუ არ ვცდები ხო?
ხო, კოლიკებისთვის არის. მე არ ვიცი კოლიკებისთვის წამლები, რადგან ევესთვის არ გამომიყენებია. ეველინა ისე გავზარდეთ, საერთოდ არ გამოგვი. მე არ ვიცი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ კოლიკებისთვის თუ რას იყენებენ ბავშვებში, რადგან ევეს საერთოდ არ დაულევი არაფერი, ანუ კოლიკებისთვის საერთოდ არაფერი არ მიგვიცია. და ჯერჯერობით დანიელასთანაც კარგად მივდივართ. არა გვაქვს თემა. ესეც დეტოლი. დეტოლის ბროშურა, სარეკლამო. ეს რა არის? აა, კლემენტონი, სხვა შეიძლება ძალიან კარგი ფირმა, ესეც. ესეც სხვადასხვა კლემენტონის ფირმის პროდუქცია. და ეს რა? დეპონი. დეპონი არის აკაური აა პარაცეტამოლი. სიცხის დამწევი, ესე ვთქვათ. და ასევე გვაქვს სეპტონას 1 ყუთი და მორჩა. აბა, ნახოთ სეპტონასი რა გვაქვს. ხოჩო სეპტონას პროდუქცია დიდად არ ხიბლავს. ან შეიძლება ბავშვია დამოკიდებული, რომელს უფრო კარგად მიიღებს მისიკანი, რომელს უფრო კარგად მიიღებს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველას ხოერთნაირი კანი არ აქვს და ის ნერად ფაქიზი არ არის. აი ამაზეც ფასდაკლებების კუპონი არის უკან და აქ მაქვს დუშგელი, ტალის კრემი და ესეც დამწრობის კრემი. ეს ჩავდოთ და კიდე აქ არის სეპტონას სველი სალფეტკი. ესეც ასე. 75 ლარი გიგაფექი აწერია დიდი შეფუთვაო. ძალიან სასიამოვნოა. ძალიან სასიამოვნოა. საკმაოდ ბევრი საჩუქრები მივიღეთ. თან გამოსადეგი. გამოვიყენებთ შეძლების დაგვარად. ესე დაგვასაჩუქრეს მოკლედ სამშობიაროში. და ჩემო გოგო მე დამასაჩუქრა ამ დროით, რაც ახლა გამოვიყენე თქვენთან ჭორაობის დროს და მართალა ჩემო გოგო ეს ყველაფერი. ჩავდო ახლა ეს ყველაფერი თავთავის ადგილზე. ეველინას მინდა გაუკეთო შვრის ხაფა. და თან ეველინას სარეცხი მაქვს ჩასაყრელი კიდე სარეცხის მანქანაში. სულ სალფეტკს, რომელიც შეიცავს მხოლოდ და მხოლოდ წყალს. მაგრამ ცოტა ძვირია. ძვირია, ხო? არა. არანაირი სუნი არ აქვს. ეს საკმაოდ ისეთი წყლიანია და ძალიან რბილი სალფეტკი აქვს თვითონ. ძალიან სასიამოვნო. მოკლედ. ესეთი იყო ჩემი სამშობიაროს ესეთი გამოვიდა ჩემი სამშობიაროდან მორთმეული და თუ სამშობიაროს მიერ მორთმეული საჩუქრები. და საკმაოდ განსხვავდება სხვა შორს ეველინაზე სხვა რაღაცები, ნუ მსგავს რაღაცები, მაგრამ ეხა ამჯერად უფრო მეტი არის. და ასევე განსხვავდება სახელმწიფო სამავადმყოფოში უფრო განსხვავებულ რაღაცებს გაძლევენ და მგონი ესე პატარა ყუთს აძლევენ ეხა რაშიც პამპერსის შეფუთვა იდო. სხვა შორს ძალიან ბევრმა მომწერა, არ გვიხსენებია. არა, იმას აღარ ვამბობ ვიდეო რომ დავდეთ რომ ბავშვა დავარქვით თქო. და რომ ვამბობთ თუ რა დავარქვით და ქვემოთ კიდე კომენტარებში წერია რა დავარქვით ბავშვა, ბავშვა დავარქვით დანიელა. დაიბადა 1 დეკემბერს 4:05 წუთზე 2:950 და 59 სანტიმეტრი. ხო, ну танголиати коко არ დაბადებულა, მაგრამ არც ფლად ისე ნამცეც არ არის.
პატარა მინიატურული ნაზი გოგო. ყავს ერთი სიტყვა და ძალიან კარგი გოგო. ყავს ხოთ შერს. ყავდა გუშინ. გუშინ ვიყავით პედიატრთა ზურა? მე მგონი ხო, გუშინ ვიყავით. მე მაპატიეთ ცოტა ისე დაულაგებელი ვარ ჯერ კიდე. ჯერ კიდე მიწევს ცოტა ღამეების თენება და მეტო არ სალამაზად ვიტო გამოვიყურებ. არა, ეს არ არის გასასამართლებელი საკუთი უბრალოდ მართლა ძილი მაკლია ძალიან, იმიტომ რომ ღამე თითქმის არ მძინავს. შებრუნებული აქ დღე და ღამე, ესე ვთქვათ, დღე კარგად ძინავს გრაფიკით, გრაფიკის მიხედვით ჭამს და ღამე არის, ნუ ფაქტიურად არ ძინავს. ვაჭმევ, გადავაწვენ და 5 წუთი არა, 1 წუთი ისევე პირს დააღებს, რომ შია და ისე ვაჭებ. მაგრამ არაუშავს ამასაც დავარეგულირებთ ჯერა. პედიატრთან ყავდა, პედიატრმა გვეთხრა, რომ ძალიან კარგი გოგოა, ესეთი მოძრავი, ცოცხალი და მთელი ამბები. და კიდე რა. და საპრეტენზიო არაფერი არ აქვს ჩვენს გოგოსთან. ერთადერთი ეს ძილისის დაარეგულიროს. თავარია, მეტი არაფერი და კიდე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თითოეულ თქვენგანს, ვინც ლაქტაციასთან დაკავშირებით ძალიან ისეთი გულით ამიხსენით და დეტალებში მომწერეთ, ძალიან ბევრმა პირადში მომწერა, რამოდენიმე კომენტარებში დატოვა თავისი რჩევები, აი მართლა ცდილობ, რომ ყველანაირი ინფორმაცია მოვიპოვო, რადგან არა მაქვს გამოცდილება ამ ხრივ, კარგად იცით ეველინა ხელოვნურზე არის გაზრდილი და ძალიან მინდოდა, რომ დანიელას ბუნებრივ კვებაზე მყოლოდა დანიელა და თუ ჩვენწერია ასე ვაგრძელებთ და იმედია ბოლომდე ასე გავაგრძელებთ და ნახოთ, აბა ყველანაირ რჩევას ვითვალისწინებ, ну მეც ახლა სამშობიაროში მეც დამარიგეს, მირჩიეს, იქ ლაქტაციის კონსულტანტიც იყო, მედდები იყვნენ, ვინც სხვადასხვა რჩევებს გაძლევდა, პლუს ჩემი ექიმი, მაგრამ აი ეს გამოცდილი დედების აზრი და რჩევა მაინც სხვა არის და გავითვალისწინებ ყველა დეტალს. სხვათშორის ვინც მომწერა შემეხმიანა, ყველა იმას აღნიშნავს, რომ არანაირ, ესე იგი, დიეტაზე არ იყო, რასაც აქაც ეგრე უწევენ რეკომენდაციას. ანუ მე ამ დღეებში დავამონტაჟებ ვიდეოს, სადაც იქნება ჩემი კვების რაციონი სამშობიაროში, ჩემი ყოფნის პერიოდში თუ როგორი კვება მქონდა. პატრ ნაწყვეტები მაგას აღებული და რომ იმედი მაქვს, რომ როგორღაც შევკრავ ამ ყველაფერს და დავადგამ თავს და ბოლოს, იმიტომ რომ არისო რთული გადაღება, არისო ადვილი იქ გადაღება, რადგან ჩემს გარდა კიდე იყვნენ პალატაში და არ მინდოდა სხვები ჩემი რუტუ ლაპარაკი ჩემეწუხებია, ამიტომ მუნჯურად ვიღებდი ესე თვითონ კერც თუ რა მოქონდათ, რომ თქვენც ქონოდათ წარმოდგენა, ანუ გაგიჟდებით როგორი კვება იყო, ალბათ საქართველოში ასეთ რაღაცები სამშობიაროში, ანუ იმიტომ კი არა, რომ საქართველოა და არ არის ასეთი კვება, არა, მაგას არ გულისხმობ უბრალოდ, საქართველოში სამშობიაროში არის ისეთი სამშობიაროები, სადაც იხდი კარგ თანხას და კარგი კვებაცა გაქვს და არის სახელმწიფო სამშობიაროები, სადაც ნუ არ არის მსგავსი კვება, ამას გულისხმობ, ეს განსხვავება. აქაც სახელმწიფო სამშობიაროს და კერძო სამშობიაროს კვება რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან, უბრალოდ იმის თქმამიდან, რომ საქართველოს მაგალითად ახალ ნამშობიარებს თუ ნაკეისრას შეიძლება არ მიუტანონ წვანე სალათი ნიგვზით და მსხლით მაგალითად. ანუ კატეგორიულად ამბობენ, რომ ეს თხილეულობა ნიგოზი და მსგავსი რაღაცები ციტრუსი უნდა მოიღოს მეძუძურმა მისი რაციონიდან. აქ არა, პირიქით იმას ამბობენ, რომ ყველაფერი უნდა ჭამო. უბრალოდ აი დღეს მაგალითად შეჭამე პორტოხალი, ხო? არ უნდა დაამატო ამას კივი, ბანანი და საზამთრო. უბრალოდ აცადე დღეს ხო პორტოხალი ჭამე, ხვალ შეჭამე კივი. ну зек შეჭამე ბანანი და ესე ნელა ეტაპობრივად შეიყვანე ყველაფერი, ყველა ხილი და ბოსნეული შენს რაციონში, ისე რომ ადვილი იყოს შენთვისაც და ბავშვისთვისაც. ნაკეისრაზე მithumetes უფრო რთული ამ ყველაფრის გადამუშავება და მთელი ამბები რო არ გავაგრძელო. იმედია გამიგებთ, რასაც გულისხმობ.
ესეთი ამბები გვაქვს. კიდე რის თქმა მინდოდა? მე მგონი მეტი არაფრის თქმა არ მინდოდა, არ ვიცი. თუ რაღაცა თქვენ შემახსენეთ კიდე, თუ რაიმე ესეთი კონკრეტული გაინტერესებთ. არ ვიცი. რა გეტყვით? ერთი მახსოვს, რომ შვილის ფაფამა გასაკეთებელი ხა ეველინასთვის და უცებ ავიკრიფე ჩემი გუდანაბადი და გავიქეცი, გავუკეთე, იმიტომ რომ მეორე გაიხვიძებს სადაცა. ჯერჯერობით ვარცმევ თავს, რადგან ზურა სახში მყავს, ორშაბათიდან ზურა გავა სამსახურში და მერე ვნახოთ, აბა როგორ რა იქნება. იმედი არ გამიჭირდება, მოლი ჯერ არ მოგვიყვანი, ამ დღეებში მოიყვანს ზურა და იდა ჩემთან არის, იმიტომ არის მისაკ მოლის ყეფა და სიბილე წინ დაუკან. ის სულ მიდის და დაიკო, დანიელა, მოვეფერო, იცეცახის. ესეთი ამბები. წავედი ახლა დაგემშვიდობებით. მშვიდობია. ღამეს გისურვებთ. იმედია მოგეწონა დღევანდელი ბლოგი. იმედია პრეტენზია არ გექნება ჩემს ფანდო. პატარა ბლოგებია და არ გვიდა ესეთი პატარა ბლოგი, იმიტომ რომ მიჩეულები არა ვართო, ნელა-ნელა ჩავდგებით რითმში და ჩაულ ცხოვრებას დაუბრუნდებით და ავუწყობთ ფეხს ერთი სიტყვით ამ განრიგს. და ვიცი, გაგებით მოეკიდებით ამ ყველაფერს. დაგემშვიდობებით ახლა და შევხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ვლოგში. დროებით.